გირჩის პოლიტიკური კრიზისის განმუხტვის საკუთარი გეგმა აქვს 7 პუნქტიანი გეგმის დეტალებზე. საუბარს გირჩი აპირებს დღეს, გავრცელდა ეს ინფორმაცია. პოლიტიკური ცენტრი გეგმავს ქვეყანაში ძირითად განსხვავებულ თემებად მართლმსაჯულება, ეკონომიკა, განათლება და საარჩევნო რეფორმა აქციოს. გირჩი ამბობდა, რომ ქვეყანა პოლიტიკურ ჩიხში ოპოზიციისა და ხელისუფლების პარტიულ ინტერესებზე მორგებულმა ქმედებებმა მიიყვანა და ამას ბოლო უნდა მოეღოს. როგორ აპირებენ ისინი ამის ბოლო მოღებას? გირჩი სამეფოს ერთ-ერთი წარმომადგენელი ალექსანდრე რაქვიაშვილი გსტუმრობს. მოგესალმები. გამარჯობა, მადლობა. ჯერ ვერ ხართ დიდი ვეზირი, დიდო ვეზირო თუ როგორ უნდა მოგესალმები? ისე რა ხდება თქვენი სამეფოს ავანეებში, როგორ მიდის საქმე? შენ რად მიდის? კონსტიტუცია მოქმედდა, სასამართლოზე მუშაობთ, ფული ჩვენ უკვე დიდი ხანია გვაქვს ჩვენი და ეხლა მუშაობთ, რომ ეს კრიპტოვალუტად გასავხნათ. ალბათ ეს რაღაც ერთი ნახევარეთის ამბავი არის მარტივი, მაგრამ ესეც მალე იქნება. პერსპექტივაში რა გასიძლევა? ეს არის საინტერესო. ერთი რაღაცა მოიგონო კავკასიაზე დაწერო და მეორე რეალობად აქციო, ხო? აი კმედიტი მარტო ქაღალდზე დაწერილად არ აქციო, თქვა გირჩის სამეფოს კონსტიტუცია და მაგან იმოქმედოს თუნდაც შეგნით. მარტო ხმის მიცემის ნაწილში რო არ გამოიხატოს ეს. უბრალოდ აი მაგალითად პოლიტიკოსს რო ეკითხება ადამიანი, აი როგორ წამოდგენია შენი იდეების რეალიზაცია? იმას ხარ შეიძლება ეს აჩვენოს, სანამ თვითონ არ გახდება მართველი. და ჩვენ თვით მიკროსაზოგადოება, სადაც დაახლოებით გვინდა ვაჩვენოთ ადამიანებს, როგორ ფუნქციონირებს თავისუფალი საზოგადოება. გასაგებია, ჩვენ რაღაც ელემენტები არ გვექნება ბუნებრივად, იმიტომ რომ რაღაცნაირად დამოკიდებული ვართ იმ წესრიგზე, რომელიც ირგვლივ არის, მაგრამ სასამართლოს დრო საუბრობ, სასამართლო რეფორმაზე. აი არჩევითი მოსამართლეებია ჩვენ პუნქტში, ხო? აი ჩვენ შიგნით ვაკეთებთ სასამართლო სისტემას დავების განსახილველად, სადაც არჩევითი მოსამართლეები იქნება და ჩვენ გვინდა ვაჩვენოთ, აი როგორ შეიძლება ამანი იმუშაოს. ფულზე რო საუბროთ, ფულისადმი დამოკიდებულებას, ხო, მულტისავეტო რეჟიმი გვიწერია. ჩვენ ჩვენი ფული გვაქვს და ჩვენ თვითონ ვაჩვენებთ დამოკიდებულებას, როგორ შეიძლება ამას ამბობთ, შიგნით უნდა მოხდეს. ეს შიგნით მოხდება და პირობითაც სამეფოში უნდა მოხდეს. ეს შეიძლება შიგნით რო სანიმუშაოება ამუშავება ამის. კი, ამის შიგნით ამუშავდა ფული ისაც მუშაობს უკვე. ჩვენ გვინდა ამის თქვა უფრო სხვა მაღალ დონეზე გავიყვანოთ, როცა თქვენ მართლა შეგიძლიათ ტელეფონით მიხვიდეთ და რაღაც იყიდოთ ჯედების მეშვეობით. ეხლა თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ რთულია ეს. და ჩვენ ამას გავაკეთებთ, სხვები დაინახავენ, რომ ან ჩვენთან შემოგვიერთდებიან, ანუ ეს ჩათოდოს საარჩევნო კამპანიის ნაწილი შეიძლება იყოს, ან დაინახავენ, რომ კარგია და ჩვენ შეგვიძლია ამის გაფართოვება უფრო სხვა ხო არ აბნევთ და ხომ არ ართულებთ თქვენ სამორჩეველს, ხო არ უბნებთ გზას ჩემთვის საერთოდ გაუგებარი რამეს საუბრობ, მაგრამ მაინც არა, მაგალითად ჯედების არსებობა ჩვენ ამჩნევა დიდი ხანი იცის რომ არსებობს და ელექტრონოპოლზე ამ შემთხვევაში ხო საუბარია. ჯედების მეშვეობით ჩვენ პრაიმერის ჩავატარეთ, მაგალითად წინა საარჩევნო ერთ-ერთი პარტია ვიყავით, ვისაც გააკეთა სასამართლო ახალი პროექტია, საგანმანათლებლო პროექტი გვაქვს ცალკე ჰაიკის ბიბლიოთეკა. ანუ ჩვენ ძალიან დღეს არის ამაზეა საუბარი, ხარ რაც შესაძლოა წავიკითხე, ეს არის 7 პუნქტიანი გეგმა ის რაღაცნა არა, ეს ცალკე განვითარება უბრალოდ რაღაც ნაწილი ამ გეგმის, როგორც ილუსტრაცია შეიძლება ადამიანმა ნახოს ჩვენ საზოგადოებაში მოვიდეს და ნახოს როგორ მუშაობს. პოლიტიკური კრიზისის განმოხტვის რა 7 პუნქტიან გეგმაზეა საუბარი, თუ შეგიძლიათ გითხრათ? კი, ჩვენ ავარჩიეთ 7 პუნქტი, ბევრი დისკუსია გქონდა ამ თემაზე, რამდენიმე კვირა ალბათ ფაქტობრივად დავხარჯეთ და რა ვიცი რამდენიმე ათეული საათი. ჩვენ ასე ყოველ სიტუაციას ესე იგი პოლიტიკური ჭაობი რაც რაღაც მეექვსე თვეა მიდის. ფაქტობრივად დაასრულა პოლიტიკური ცხოვრება ნორმალური გაგება. არავინ არ მსჯელობს რეალურ პრობლემებზე, იმიტომ კი რა არ გვინდა, ხო, უბრალოდ რაღაც უადგილო გამოდის ხოლმე ეთერებში საუბარი ეროვნულ ბანკზე, როცა, რა ვიცი, შედიხარ პარლამენტში თუ არ შედიხარ, არის თავარი საკითხი. და ჩვენ ვიფიქრეთ, რომ თუ მოლაპარაკება ვერ დასრულდება წესიერად და მიუხედავად იმისა, რომ აქტიურად მიდის ეს პროცესი, რაღაც ხომ და გავაკეთოთ. არ შეიძლება ჩვენი ამორჩეული არის ის, ვინც, რა ვიცი, ცეკვაში გვადლებს ხმას ან მიტინგზე სადღეგრძელოების თქმით. ჩვენ უნდა ადამიანს დავანახოთ, რომ რაღაცას ვაკეთებთ მართლა და ხუთი ამორჩეული რა სითხოს, რამდენად გაქვთ იდენტიფიცირებული მათი მოთხოვნები? ჩვენი ამორჩეული ზოგადად იდეური ამორჩეულია, ხო? იდეური ამორჩეული და აი ეს იდეური რა სითხოს თქვენგან? თუ გაქვს გადებული ზუსტად ახლა რა უნდა? ერთ-ერთი უნიშნულოს ნაწილი ჩვენი წინა საჩვენო კამპანიის იყო შეთანხმება ოპოზიციასთან, რომელიც დიდი ნაწილი არის ამ შეტყვმში ასახული. განათლების ნაწილის რესტიტუციის სასამართლოს და შემდეგ. ფაქტობრივად ყველაფერი გარდა უბარიერო პროპორციული არჩევნებისა, რომელიც უბრალოდ ჩვენ მივიჩნევთ, რომ ამ პოლიტიკურ კრიზისში არის მნიშვნელოვანი. და ზუსტად ეს იყო ერთ-ერთი ფუნდამენტი ჩვენი წინა საჩვენო კამპანიის ამაში გვაძლევთ ხმას.
და ეს უნდა გავეკეთებინა რომ პარლამენტში შევიდოდით და კი ბატონო თქვენს პარტიას რაღაცა შლეიფად გასდევდა ყოველთვის მარიხუანას თემა გაქვთ ახალი წამომეწია ეგერ ახალი ამბავი მარიხუანას ლეგალიზების შემთხვევაში გირჩი მზადა საპარლამენტო ბოიკოტი შეწყვიტოს კი აცლებს ვის უყენებთ ამ ულტიმატუმს ასე ვთქვათ კი არა დაპირობას ეს არის ულტიმატუმი ხო არ არის ამიტომ ჩავასწორებ პირობას ჩვენ მივიჩნევთ რომ აი ნებისმიერი ეს 7 პუნქტი თუ განხორციელდა რომელიღაც სფეროს ძალიან წინ წაწევს და იმდენად მნიშვნელოვანი ცვლილება იქნება რომ მე მგონი უბრალოდ ყველას გაუჭირდება თქვას უარი ამაზე არ წამოვიდეთ ქართული ოცინება სავარაუდოდ და აჭირ შეიძლება ქართული ოცინება არც ერთ პუნქტზე არ წავიდეს აი ამ დღევანდელი გადმოსახედიდან მაგრამ პოლიტიკური პროცესი ხო არის უბრალოდ აი დასწრე და ხუთი მოვილაპარაკოთ ეს არის ხანდა მაგ კანებში უარი ცვლილებაში სათან ბევრი ბევრ ადამიანთან უნდა ვილაპარაკოთ, არა მარტო პარლამენტართან უნდა ვილაპარაკოთ, ხო თუნდაც აი მარიხონას თემაზე საპატრიარქო იქნება პრობლემა, ხო? სარესამთავრო ორგანიზაციები. ანუ პროცესი უნდა დაიწყოთ. ხშირად ვსვლით პირობებს. მე მახსოვს თავიდან როცა ბოიკოტი დაიწყო, გირჩის ქონდა ასეთი პირობა, თუ ნაციონალური მოძრაობა შევა პარლამენტში, ამ შემთხვევაში შევალთ ჩვენო. აგერ ახლა გამოჩნდა ახალი მარიხონას ლეგალიზების შემთხვევაში გირჩი მზადა საპარლამენტო ბოიკოტი შეწყვიტოს. არ არის გამორიცხული აი ესე დაღვიძებულზე თქვენ სამმა თქვათ რომ აი ხალთუმზე ზიანი ამინდი იქნება ჩვენ შევალთ პარლამენტში. ხო, ყურადღებით არადენ ჩვენ პოზიციას თვალს. ჩვენი პოზიცია ზუსტად ეს იყო სინამდვილეში ნოემბერში მარჩენების შემდეგ ჩვენ არაერთხელ გვითხოვთ რომ ეხლა ქართულ ოცნება რომ სასამართლო რეფორმა ჩაატაროს, ჩვენ შევალთ პარლამენტში. იაგოსნა თქვენ მის აქვს მაგრამ ქართულ ოცნებაში შევალთ ოღონდეს რეფორმა ჩაატარო, მე მგონი ასეთი სიტუაციაც იყო, მაგრამ ჩვენ სარჩანს აი მარიხუანაზე გადავიდა უკვე მაგალითად პირობის. მაგრამ ეს პუნქტია, მაგრამ რომ დაფიქრდეთ რამდენად მნიშვნელოვანია ეს. ეს არ ამარტო მორალური საკითხია, ეს არის მილიარდობით დამატებით შემოსავალი შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყნისთვის და ამ კრიზისში როცა რაღაც ბევრი ეძებს გამოსავალს და კითხვა არ გაუჩნდება არავის სოფლის მეურნეობაში რა გავაკეთოთ და ტურიზმში რა გავაკეთოთ და ბიუჯეტი როგორ შევავსოთ. ტურისტული მეკავი ქნებით რამდენიმე თვეში თუ ეს გავაკეთებთ. ეს უბრალოდ მორალურ ნაწილს ეს უბრალოდ პოლიციის ამ პოლიცია ამას იყენებს და ხალხი ციხეშიზის უაზროდ და ეს ხო თავისთავად დიდი პრობლემაა. საკონცესო გაწყვილება არსებობს, რომელიც შესრულება ვალდებულებაა მთავრობის ფაქტობრივად და არასრულებს. ამიტომ ეს რო გააკეთეს, მე მგონი არავის არ გაახსენდება პოლიტიკური კრიზისი. სულ სხვა რეალობაში ვიქნებით და ეს მართლა დიდი ნაბიჯი იქნება წინ გადადგმული. თან ახლა გირჩმა მოიპოვა ეს თავისი დღეს რა არის თქვენი მთავარი წინაპირობა ზუსტად ამ ნაწილში შესვლის ნაწილში პარლამენტში იმიტომ რომ გასულ კვირას მთელი კვირის განმავლობაში ხან თალოკაცე ხან სხვები და სხვები მოგიწოდებდნენ და გიწუნებდნენ კიდევაც რომ რაღაცა ნამეტანი მერყეობს გირჩი თუ დგამ ამ ნაბიჯს გადმოდგითო და მე მახსოვს მე და თქვენ ასევე რადიოში თუ აღწევთ ინტერვიუ რო ქონდა მაშინ მითხარით ჩვენ არ ამხოლოდ ასე პირდაპირ ვეკონტაქტებით ქართულ ოცნებას და ასეთი მხოლოდ ერთი კონტაქტი ქონდა ყოველდღიურ რეჟიმში ვთქვათ მესენჯერითაც კი კონტაქტი ალბათ არა მაგრამ კონტაქტობთ როგორ არის ეს სიხშირეც მინდა კითხოთ და რამდენად პროგრესული გაქვთ ეს ნაწილი მოლაპარაკებების თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით რატომაც არა ხო არა ხო ყოველდღი არა მაგრამ ბუნებრივია კი მე ვუტრი მესენჯერში რა თქმა უნდა კომუნიკაცია არის იმიტომ რომ ხო მართლა ხო არ შეხვდები რაღაც საკითხს ზოგ შემთხვევაში შეიძლება მარტივად ან დარეკო ან მიწერო მაგრამ ჩვენი ის მაგრამ ამას უპასუხე იმიტომ რომ მოგეთ შეიძლება ამბობთ რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე არ შევალთ ხო პირველი ნათქვამი იყო ეს პირველი მეორე იყო მაგრამ პრინციპში პირველი იყო აი ამ ოპოზიციის შეთანხმების პუნქტები მაგრამ უბრალოდ ჩვენ მივიჩნევთ რომ ტექნიკურად თვალად რეალიზებადი იყო და სასამართლოს მართმსაჯულების რეფორმირება და ამისთვის გვინდა ნაციონალური მოძრაობა იყოს აქტიური ხო ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში ჩვენ ფაქტობრივად ეხლა რასაც ვამბობთ იგივე პრობლემიდან გამომდინარეობს ჩვენ მივიჩნევთ რომ თუ ოპოზიცია არის პარლამენტში ის ვერ იქნება სულფასოვანი პარლამენტი. ამიტომ ჩვენ მართლა გვინდა რომ ნაციონალური მოძრაობა იქ იყოს. ნაციონალური იქნება შეფო ამას არ ვიტყოდით მაგალითად ხო? ხო რაღაც წინადებს არ დავაყენებდით ხო? უბრალოდ გავაძლევთ პარლამენტში მუშაობას. პრობლემა კიდე რა არის? რომ ნაციონალური მოძრაობა არ იყოს შეიძლება შეთქვა რომ კარგი ვიღაც პარტიები არის ხო? მაგრამ ჩვენ ქართულ ოცნებისგან პირდაპირ გვაქვს თქვენ გადამისროს ეს ჩანს რომ ჩვენ ვართ დიდი პარტია და ეხლა რატომ 58%-იანი პარტია უნდა შეასრულოს ისაც 3%-იანი პარტიას უნდა. ეს არის პარლამენტარიზმი. პარლამენტარიზმი ხო პირიქით არის საწყობილი ხო მე თუ სწორი არგუმენტი მაქვს და თუნდაც ერთი პარლამენტარი ვარ სხვა მომდა მომისმინოს ესე იგი გამოდის რომ ქართულიოს ნება რომც დაუშვათ რომ კარგი ეს ნაკლოვანი პარლამენტი იყოს მაინც არ ექცევა როგორც შეიფერება ხო შეიფერება პარლამენტს ამიტომ ჩვენი ხარ შედივართ უბრალოდ ამის გამო იმიტომ კი არა რომ ჩვენ აი არ გვინდა ვიყოთ ან არ გვინდა რას გავაკეთოთ უბრალოდ პარლამენტი არ გვაქვს თავისი შინაარსი და მაგრამ ეს არის გარკვეული ტესტი
ორი გამოსავალია, ან ოპოზიცია და ქართულისტობა შეთანხმდება და პარლამენტი შედგება და იგავაძლებთ მუშაობას, ან ამ პუნქტებზე მუშაობის ეს პუნქტი არ შეიძლება იყოს შეთანხმება, ამას ბევრითვის მუშაობა დაჭირდება, ალბათ ბედნიერი იქნება თუ რომ ყველაფერი შედგეს, ალბათ რამდენიმე თვის შემდეგ შეიძლება მინიმუმ ერთი პუნქტი შესრულება. და თუ დავინახეთ, რომ ქართულისტობა ზუსტად ისე მოიქცება, როგორც შეეფერება პარლამენტს, მაშინ გამორა კი ეს ნარკოვანი პარლამენტი, მაგრამ პარლამენტია. აი, მაგალითად, მულტისავტო რეჟიმი რო შემოიღო ქვეყანაში, ან პრივატიზაცია განახორციელოთ მასშტაბური, ეს იქნება. რაც ეხა ეს შვიდი პუნქტი, რაც გაქვს ჩამოთვლილია, აქედან ერთ-ერთზე მაინც გასაკუთრება მოვდივართ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთ-ერთიც რო გავაკეთოთ. მოდი დავიწყოთ ამ პროცესზე მუშაობა რეალურად და თქვენი ხედვები, რაც გიწერიათ, როგორ წარმოგიდგენიათ ამ მიმართულებით გავატაროთო, ეს იქნება საბაბი თქვენთვის შესაძლოა. არა, საბაბი არ იქნება, როცა ეს გაწყვეტა იქნება მიღებული. ან როცა დასაჭერი იქნება სუბოლო კანონს პროექტზე ხელში, მაშინ მანამდე ბუნებრივია, იმიტომ რომ ესე გასაგებია დაპირება რომ მიცემ, მოდით შემოვიდეთ და ვიმუშაოთ. ანუ კითხვა რა არის დღეს გირჩის მთავარი პირობა, არის ამ 7 პუნქტიდან ერთ-ერთზე მაინც რეალურად სრულფასოვანი შესრულება. სრულფასოვანი შესრულება, როცა არანაირი შანსი არ იქნება რომ ეს უკან გადავიხიოთ. აბა ეს დავიღალეთ და მომავალ კვირას გეტყვით ჩვენს გადაწყვეტილება შესვლა არ შესვლაზეო, გადაიფიქრეთ ამ ნაწილზე. არა, ეს არის ჩვენი სიტუაცია, იმიტომ ჩვენ მივიშეთ რომ ეს არის ხო, მაგრამ ეს ის თემებია, რომლებიც რაღაცა ორ დღეში ვერ მოგიგვარდებათ. კი, მაგრამ ჩვენ ვიწყებთ ამაზე მუშაობას და ეს ნიშნავს, რომ ამ კვირას გირჩი პარლამენტში არ შედის. არა, შე. ამას კიდევ უწერია განცხადებაში, რომ ჩვენ ჩვენ ბოიკოტ შემში, მაგრამ თუ რომელიმე ეს პუნქტი სრულფასოვნად იქნება შესრულებული, არა დაპირება რო შევასრულებთ, არა რაღაც პატარა ნაბიჯით განხილვა მაგალითად, არამედ მართლა იქნება შესრულებული, ჩვენ ჩავთვლით, რომ შეიძლება ეს პარლამენტი არის იდეალური, ძალიან ცუდიც არის, რომ არ არის მთელი უკვე ესე წარმოდგენილი, მაგრამ ნებისმიერი ამ პუნქტის შესრულება ნიშნავს იმას, რომ ეს პარლამენტი იქნება უკეთესი, ვიდრე ნებისმიერი წინა პარლამენტი. და რაც ყველაზე მთავარია, თქვენი იდეისკენ წინ გადადგმული ნაბიჯი. კი, მე მგონი ყველა ჩვენი ამშვილი დააფასებს ასეთ. ნახოთ, მადლობა თქვენს სტუმრობისთვის, დაგემშვიდობებით. ალექსანდრე რაქვიაშვილი სტუმრობდა გირჩიდან.